Ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მომავალ წელს აჭარის მთავრობიდან ტრანსფერს ვერ მიიღებს. აღნიშნული ფაქტი დღეს ხდომაზე ხელვაჩაურის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გააპროტესტეს. მიხეილ ბოლქვაძის ინფორმაციით, ტრანსფერს ადგილობრივი ბიუჯეტიდან მიიღებს დანარჩენი ხუთივე მუნიციპალიტეტი. დღესვე დეპუტატებმა ხელვაჩაურის 2014 წლის ბიუჯეტიც დაამტკიცეს და იგი 11 მილიონი ლარით განისაზღვრა. რატომ ვერ მიიღო მხოლოდ ხელვაჩაურმა აჭარის მთავრობისგან დაფინანსება და რა პრიორიტეტები განისაზღვრა მომავალი წლისთვის? სულხან მესხიძეგი ამბობთ. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომა დაგვიანებით დაიწყო. ხდომას 24 დეპუტატი და მხოლოდ 18 ესწრებოდა. დღევანდელ ხდომაზე მუნიციპალიტეტის 2014 წლის ბიუჯეტი დამტკიცდა. ხელვაჩაურის ბიუჯეტი წელს 11 მილიონ 880.116 ლარით განისაზღვრა და იგი გასულ წელთან შედარებით 7% გაიზარდა. პრიორიტეტებად სოციალური სახლების მშენებლობა, წყალსადენისა და საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია დასახელდა. რაიონის მუნიციპალიტეტი განისაზღვრა 11 მილიონ 880.116 ლარით. აქედან მინდა აღნიშნო, რომ დაახლოებით 8 მილიონ 200 000 ლარი იქნა ცენტრალური ბიუჯეტიდან ტრანსფერის სახით გადმორიცხული მუნიციპალიტეტში. პრიორიტეტები იქნა აღებული თემებიდან, სოფლებიდან, იმ პრობლემატიური საკითხებიდან გამომდინარე, რომლებიც სოფელს და თემს აწუხებს. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტი აჭარის მთავრობისგან ტრანსფერს ვერ მიიღებს. აღნიშნულმა ფაქტმა დეპუტატებში უკმაყოფილება გამოიწვია. საკრებულოს სამშომარის თქმით, წელს მუნიციპალიტეტი ტრანსფერს მხოლოდ ცენტრალური ბიუჯეტიდან 8 მილიონ ლარს მიიღებს. მიხეილ ბოლქვაძის ინფორმაციით, ტრანსფერს ადგილობრივი ბიუჯეტიდან მიიღებს დანარჩენი ხუთივე მუნიციპალიტეტი. აჭარის მთავრობას წელს სამამავლო წლისათვის ერთი თეთრიც არ გამოუყია ტრანსფერის სახით. ამაზე პასუხს ვერ ვებულობთ. საქართველოს მთავრობას აქვს გამოყოფილი ხელვაჩაურზე და ამის გამო არ გამოყო აჭარამდე. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ყველა მუნიციპალიტეტზე აქვს გამოყოფილი ტრანსფერის სახით გარდა ხელვაჩაურისა. დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე დეპუტატი სულიკო მიქელაძე ინიციატივით გამოვიდა. მისი განცხადებით, საქართველოს ბიუჯეტში საპრემიო ფონდისთვის და ძვირადღირებული ავტომობილებისთვის თანხა უნდა შემცირდეს და ზოგიერთი ფინანსები კი მეციტრუსეების განვითარებას უნდა მოხმარდეს. საქართველოს 59 მუნიციპალიტეტსა და 5 თვით მმართველ ქალაქში ადამიანები ღებულობენ ძალიან ბევრი დაუმსახურებელ პრემიებს. თუ ამ პრემირების თანხებს, თუ ამ ყველაფერს ერთად გავაერთიანებ, ჩვენ მივიღებთ დაახლოებით 40-50 მილიონ ლარს, რომლითაც შეიძლება ავაშენოთ სამაციურე მეურნეობები, ეხლავეა იგი დასაწყები და სასწრაფოდ, რათა მომავალში არ ქონდეს არანაირი პრობლემები. ყველაზე უფრო მეტად ვფიქრობ, გლეხი კაცი გაიხარებს და მეციტრუსეობა გადარჩება. ხელვაჩაურის 2014 წლის ბიუჯეტის მიღებას მხარი ორმა დეპუტატმა არ დაუჭირა. დღესვე დეპუტატებმა დღესაზრდით გათვალისწინებული კიდევ 8 საკითხი განიხილეს.